რახანია ვიმეორებ, რომ ხელისუფლება ცდილობს პოლიტიკური კრიზისით გადაფაროს უფრო მნიშვნელოვანი ეკონომიკური კრიზისი და არა მარტო კრიზისი უკვე ძალიან მსუბუქი სიტყვაა, შეიძლება კრიზისი ქონდა ჩვენ გაზაფხულზე. ახლა არის ეკონომიკური დეპრესია. და ირაკლი კობახიძეს ურჩევნია იფიქროს, როგორ დაუდოს სადილი საქართველოს მოქალაქეებს მაგიდაზე, როგორ დაუტოვოს ხელფასი, ჩაუდოს ხელფასი საქართველოს მოქალაქეებს ჯიბეში, როგორ უზრუნველყოს, რომ ყოველი ოჯახიდან კიდე მორიგი ადამიანი არ მედიოდეს სამუშაოდ უცხოეთში, როგორ უზრუნველყოს, რომ ჩვენმა ბავშვებმა რაღაცა ისწავლონ, როდესაც სკოლაში დადიან, და როგორ უზრუნველყოს, რომ პენსიონერმა ბანკში კი არ დატოვოს პენსია, წაიღოს სახლში. აი ამ თემებზე უნდა აგებდეს პასუხს ირაკლი კობახიძე დღეს. იმ თემებზე უნდა აგებდეს პასუხს ჯუანშერ ბურჭულაძე, თავდაცვის მინისტრი. ანუ კითხვები, რაც მას არავინ არ დაუსვა გუშინ, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ნაწილი, ახალგაზრდა ბიჭები წელიწად-ნახევრის განმავლობაში ყარაულებად მუშაობენ უფასოდ, ყარაულებად 40 ლარად თვის განმავლობაში, მეგობრებო, და სიარულისა და ჭამის ფულსაც თვითონ იხდიან. აი ამ კითხვებზე უნდა სცემდეს პასუხს ხელისუფლება. და რომ ვერ სცემს, ამიტომ მას აწყობს საუბარი ხან ამნისტიაზე, ხან გეგმის მეოთხე გვერდზე, ხან გეგმის მეშვიდე გვერდზე. და ჩვენ აქ იმისთვის ვარ და ოპოზიცია იმისთვის ვარ, რომ არ მივცეთ ამით საშუალება და მოთხოვოთ პასუხი, რომ უკეთესი სადილი ქონდეს საქართველოს მოქალაქეებს მაგიდაზე დღეს. აცდენილია რეალობას და ის აქცენტს აკეთებს ისეთი ტიპის საკითხებზე და საუბრობს მუდმივად, რომელსაც თავარი საკითხები უკანა პლანზე გადააქვს. ეს არის თქვენი მთავარი პათოსი? ჩემი მთავარი ფაზოზე არის, რომ ხელისუფლება რეალობას კი არ არის აცდენილი. ძალიან კარგად იცის მან რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ და რა მდგომარეობაში არიან საქართველოს მოქალაქეები და სწორედ ამიტომ ყველა მექანიზმს იყენებს, რომ სხვა რამეებზე ვისაუბროთ. ანუ საქართველოს პარლამენტში კი არ იყოს ერთი ამბავი და ჯახაჯუხი გაქცეულ კურსთან დაკავშირებით. იმასთან დაკავშირებით, რომ $100 2012 წელს სულ სხვა რამე იყო და 100 ლარი და დღეს სულ სხვა რამეა, რომ 1000 ლარიანი ხელფასი პოლიციელის ბევრად მეტი იყო თავის დროზე, ვიდრე დღეს არის. ის, რომ პენსიონერის 120 ლარი არაფერი არ არის, ხახნო, დღეს იმასთან შედარებით, რაც ადრე იყო. ამ თემებზე უნდა მიდიოდეს და ამ თემებზე ვერ უნდა ემალებოდეს ვერც ოპოზიციის კითხვებს და ვერც მედიის კითხვებს, ვერც ერთი წარმომადგენელი ხალხისა. ანა, რაში უნდა მდგომარეობდეს? ამის მაგივრად, ანა, დავასრულე ბოდიში, ანუ ამის მაგივრად ნახე, ანა, ხმევაზე მინდა კითხოთ. ანა, რაში უნდა მდგომარეობდეს ოპოზიციური ძალის ხმევა? აი, რა ტიპის უნდა იყოს ეს ძალის ხმევა, რომ აიძულოს ხელისუფლება მიიღოს მოქალაქის ინტერესზე მორგებული კანონები, იგივე დაიძლიოს ეს კრიზისი? რას ფიქრობთ ამის შესახებ? ანუ ნაკლებია ეს ძალის ხმევა დღეს? უფრო მეტი ძალის ხმევის გაწევა უნდა მოხდეს? თავარი საკითხებიდან ხელისუფლებას აქვს მიზანმიმართულად გადახვეული და ოპოზიცია მიყვება მას ხელისუფლებას ამ თამაში. თავარი საკითხი, რისთვის არსებობს პოლიტიკა, არის ხალხის პრობლემების გადაჭრა. გუშინ რო იყო თავდაცვის მინისტრი მისული პარლამენტში, მე რომ საქართველოს პარლამენტში ყოფილიყავი, ხო დარწმუნებული ხართ, რომ ყველა საინფორმაციო საშუალებაში იქნებოდა ეს თავარი კითხვა? 18 წლის ბიჭი რომ მიყავთ თქვენ ჯარში, სინამდვილეში მიყავთ ყარაულად და უფასოდ თვეების განმავლობაში ყარაულებად მუშაობენ, ეს არის თავდაცვის სამინისტროს თემა. ხო მნიშვნელოვანია რა? რა მოუვა გაწვევის ინსტიტუტს მაგალითად? არც ერთი ოპოზიციონერი არ იყო ამით დაინტერესებული. მანამდე ჯავდაცვის მინისტრის თემები იყო. ნახეთ, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი. დღის წესრიგში ჩვენ უნდა გქონდეს სახალხო პრობლემები, ამ პრობლემების გადაწყვეტით იგებ არჩევნებს. შარლ მიშელის გეგმა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ძალიან მეშინია, რომ ოცნება გამოიყენებს ამ გეგმას, მას გაალაპარაკებს ოპოზიციას თვეების განმავლობაში და არჩევნებამდე მივალთ არა იმითი, რომ რას გავს ჩვენი ეკონომიკა, არა იმითი, რომ ფაქტობრივად 100,000-ობით ადამიანი უმუშევარ არის დარჩა, ანუ 100,000-ობით ოჯახი დააზიანა პანდემიამ, სახლში ვერ მიაქვს ფული. აი 200 ლარის შემყურე იყო 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე. ტურიზმში რა ხდება? კომენდანტის საათის გამო 90% ჯავშნები უქმდება, ანუ ადამიანები აგერა ჩუღურეთში ვარ და უამრავი პატარა და სასტუმროა. ეს სასტუმროები ელოდებოდნენ სეზონის გახსნას, ვიღაც მაინც ჩამოვიდეს და ამ ქვეყანაში ფული დახარჯოს. ტურიზმი ხო არ უნდა იყოს მთავარი წყარო ეკონომიკის? წარმოება ხო ვერ გააკეთეს? ამათ ეხლა რო დადის ღარიბაშვილი, ეხლა 9 წლის თავზე უნდა შექმნა საწარმოები. კორონავირუსის გამო ჩინეთიდან გამოვიდა ასეულობით დასავლური საწარმო და ჩვენთან არც ერთი არ შემოვიდა. ამის მაგივრად, აი ტურიზმი გვაქვს, კომენდანტის საათსაც არ აუქმება, რომ ადამიანმა ორი კაპიკი მიიტანოს სახლში.
ამაზე უნდა იყოს დღეს ლაპარაკი, ანა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ანა, რომ გვერთვებოდით და მიიღეთ მონაწილეობა.